ჩემი სცენარი სად არის? სად გქონდათ ქალბატონო ნანია? აი აქ. აქ იქეთ გავიტანე, საწოლზე ნახე სადღაც არის. არა, ერთი კურსელი აქვს ხელნაწერი, დანარჩენი სულ ყველა ის არის, ჩვეულებრივი ნაწერებია. სად დავდე? მე მგონი ოთახში დავდე იქ. უკვე განხილეთ თვალი. არა, ეგ ჩემი. პიჩკა არა გაქვს. მოიდი. არა, არ მახსოვს, იქ უთავსებენ ერთი არ. ეს რო შემოდის, ვუყურებთ ჩვენ ამის თვალებით რა, ეს რას ხედავს ხო? პირველად შეხედავს რა თქმა უნდა მთავარ გმირს, ანუ მამუკას, რომელიც ხო, მაქეთს ზის და კონფლიქტი რაზეა? ერთს უნდა პარლამენტის სხდომის ყურება და მეორეს უნდა ტელესერიალის ყურება. კაია. გულაშები არა? არა, ჯერ არა, მერე მოძურება რა და იმ არა, კარგია მამუკა. გულაშები გინდა? კი, აუცილებლად. მე კიდე საერთოდ კაი, აი რომ გავიკეთოთ რასა და მერე ვნახოთ რა, შევხედოთ რა. აი ბატონო. მამუკა. ხო. ოთახი ძალიან განათებული ხო? არა, პირიქით მე ვფიქრობ, რომ უფრო უნდა განათდეს. ჩრდილებია. შენ ამ სიმწარედ დოგმას აკავებ, შენი განვითარებ შენი ინტელექტის და ერუდიციის წყალობით რა და არ აგრძნობინებ რა თქმა უნდა რომ ეს ძალიან ისეთი რთული ხახვი გაქვს? ანუ პამიდორი არა რა. სახლში პამიდორი არა გვაქვს კაცო რა არის ხახვი მინდა. ეხლა თავიდან როგორც ავტყვით რა, ეს დაკადრამ რაც ვიცით რომ ეს დაკადრამ არის, ეს ტექსტი უნდა იყოს ემოციურად აი ესე, ძალიან ისეთ აფექტის მდგომარეობა, მერე უკვე როცა ნიკა შემოდის ქალბატონო, თქვენ უკვე ბილდებთ, იმიტომ რომ ამ კაცს შეხედავთ ცვენს და ცდილობთ აი შეყურებთ თვალებში რომ იქნება აი მოწყალება ის წარწერა ქართველი ვინდა დაფიქსირდეს ორიგინალური, იმიტომ რომ ხო და ამიტომ გეუბნები რა. ვიჩემ წაიკითხო. არ მინდა ვიცი კაცო. აკლებ რაღაცეებს რა. რას ვაკლებ არ რა. მიდი ეხლა დავაი დაიწყე. აი ღმერთო, ჩემ სიკვდილს ნატრობს, ეს მართლა სასიკვდილი, ეს მუხტარი. გაჩუდი რომ გელაპარაკები, გაჩუდი რომ გელაპარაკები და დროზე არ გაგისტომრებ იმასთან. ბლյად. და ეხლა იქიდან დავუწყებ ცოტა მაშინ. არა, თუ კაცშია საერთოდ თუ არა. რო სარეცხი უყურებ რა. კი არ მექნება ვერ ვაყენებ მეთქი. ხო, ისა. ცოტა კვადრატში. არ დაიდი, შუში, არ დაიდი. რაც მთავარია სიბნელეში არ ვიქნებდით. ეხლა ხო ყველა ფილმებს სიბნელეში იღებენ, რო ვერ გაიგებ, რო ვერ ხედავ ვინ არის, სად არის, რა უნდა, რატო? აი ეს მაგიჟებს რა. გიგამრობ ვთქვი და ასე ჩააქრობენ სინათლეს, იღებენ კაცი, შვილი არ ჩანს რას აკეთებს, სად მიდის, სად მოდის. მიდის ბაზარი რა ყველა. აბა, აქ შევუჭერ ყბას. ტექსტი. ეგ არის ტექსტი გეუბნები, ზუსტად ეგ არა. სიტყვები ხო აკლია რა, მგონი უფრო აკლია რაღაცა. რამდენჯერმე მოსვით დააფურთხეთ ესე, აი ესე პირით მოწყეთ ის ისა. მერე უკვე ცოტა ისეთი, რომ თან გინდათ რომ გადაესხას ამასაც ესეთ ვარიანტში რა. სიმწარე რა, სიბრძანე ბოღმა გახჭობთ, აღარ იცით რითი ქალი ხართ ეხლა ხო ვერ ცემთ არა, ვერაფერს ვერ ვუყურებთ არა. ასე. მაგეროს მაგით უხდით რომ ერთი მისხმა შეგ მეტი არ მომესხა. მერე ვეღარ შეჯამ. უანქიარულობ ეხლა ჩემ პლანშეტს. ეში, ე. მოვემზადეთ. მითხარი და დავიწყოთ. წავიდა. ალო, რა ვერ გაიგე? ვერ ვიტან ამ შენ გაწელვის სერიალებს. გასაგებია ვერ ვიტან. რამდენჯერ უნდა გითხრა რა? მე კიდე ეგ შენი პარლამენტი არ მაინტერესებს. იცი რას გეტყვი? პრობკას თუ მოხსნი კარგი იქნება. საერთოდ ვერ მეხდება რა. მინდა ეხლა დავასვა. მოვემზადეთ. დავიწყეთ. დავიწყეთ. რით ვერ გაიგე ადამიანო? მე შენი გაწერილი სერიალები არ მაინტერესებს, ვერ გაიგე, არ მაინტერესებს. ვა! მე კიდე ეგ შენი პარლამენტი არ მაინტერესებს. იცი რა გეტყვი? ოჯახის უფროსი მე ვარ და სანამ მე ცოცხალი ვარ, რასაც მინდა მე იმას უყურებ, როცა აღარ მიქნები, კისერი გიტეხია, თუნდა ყირაზე დამდგარხარ, ყირაზე. გაიგე? ღმერთო, მაგას მოესწრებოდე და მე ვიცი რასაც. არა, ვერ მოესწრები. ჯერ შენ უნდა წახვიდე მიქელასთან და მერე მეც ვნახოთ, არ წამოვალ ან არა. ხედავ ჩემ სიკვდილს ნატრობს ესა. ოი, ოღონდ მაგას მომასრო, ჯერ შენ გაგისტუმრებ, შენ მუქთა ხო რა, შენ უკრა. გაჩერდი ქალო რო გეუბნები, გაჩერდი დროზე ადრე გაგისტუმრენ იმ მიქელა გეუბნები. აა! წაიბატუნი! სტოპ. ისა, ეხლა მამუკა ესე უნდა გავაკეთოთ. ნიკუშას შემოსვლა უნდა დავაფიქსიროთ ეხლა როგორ ან ცოტა გვერდზე იქიდან და გამოვიხედა როგორ ვაკეთებ. რა კარგად მო გამაგიჟებს ეს თო გამაგიჟებს! გენაცვალე, მოდი აქ. შემოდი რა დროზე კაცო. ერთად დააქცია ყველაფერი. ჩვენ ვიწყებთ იმ ადგილიდან. რატო ვიწყებთ მე მორჩენილით მერე? არ მაინტერესებს მე უკვე რა. მე მაინტერესებს ამათი კონფლიქტი უშუალოდ რაც შემდეგ მოყვა. ეხლა ამან გაიმარჯვა, გააქვს თავისი, სულ გაიტანა თავისი. გაიტანა მაშინ რაღაც პერიოდი ყურადღებით უნდა უყურებდეს და ამას ნერვები უნდა ეშლებოდეს. ანუ ეტავს დაკადრა. გადართო რა და მაქედან დაიწყოს რა. რო გადართო დაიწყოს რომ აი ეს უნდა იყოსო რა. არ გამოვიდა. რო წამოვიდეს ვითომ რა, უკვე ჩართო. ხო, ჩართო და წამოვიდა ჩხუბით რა. სიჩუმე მაქსიმალური თუ შეიძლება. კალო. რამდენჯერ უნდა გითხრა რომ შენი სერიალები მე არ მაინტერესებს, გაიგე რა, არ მაინტერესებს, არა! მე კიდე ეგ შენი პარლამენტი არ მაინტერესებს, გაიგე? იცი რა გეტყვი? იცი რა გეტყვი, ოჯახის უფროსი მე ვარ და სანამ მე ცოცხალი ვარ, რასაც მინდა იმას უყურებ. აი მე რომ მოკვდები, გინდა კისერი გიტეხია. და გინდა თავდაღილად დამდგარხარ! ოი, ოღონდ მაგას ვერ იცო და მე ვიცი რასაც. ვერ მოესწრები, ვერა, მიქელანა ჯერ შენ წახვალ, შენ და მე ან წამოვალ ან არა, ეგეც ვნახოთ კიდე. ხედავ, ჩემ სიკვდილს ნატრობს ესა. გაჭუნი, კალო, გაჭუნი შენ, გაჭუნი მერე. ეხლა დროზე ადრე გაგისტუმრებიან, დროზე ადრე. შევიდა. ვა, ნიკა. აი ძმაო, აი ნახე რა დროს მოხვედი რა. აი ზუსტად დროზე მოხვედი რა. გამაგიჟე რა, აღარ შემიძლია კაცო, ადამიანი არა ხარ გააგებინე რა. აუხსენი ამ კაცს რომ ეს იდიოტის სერიალების ყურება არ შეიძლება, მინდა პარლამენტს უყურო. კაცო, ხო უნდა ვიცოდე რა ხდება რა. ხო უნდა გავიგო, კაი ბატონო, დღეს არაფერს არ აკეთებენ, კაი გენაცვალე, მაგრამ აი ხვალ რო რაღაცა მოხდეს, ჰა? შენ რა, აი ეხლა, აი წეღან იყო რა, აი ეს რო არის ეს ჭაღარა. აი რჩეული შვილი რა, რჩეული შვილი და ერთი კიდე ვიღაცა ისე დაეჯახნენ, კინაღამ წააყარეს. აუხსენი რა, ადამიანი არა ხარ, აუხსენი რა, რომ სერიალებს პარლამენტის ყურება ჯობია იქნება ბოლოს და ბოლოს საშველი დაგვადგეს, კაცო. დღეს თუ არა ხვალ, ადამიანი არა ხარ. ნიკა, ხმა მოიღე, კაცო. უთხარი რა კაცს რამე. სტოპ, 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 სტოპ. ეხლა დაიხარ. ეხლა. ოი, ნიკა, შენ შემოგევ რა. რა კარგი ადამიანი ხარ, გენაცვალე. აი, ერთი რამე მითხარი კაცო. შენ ხო ჭკვიანი კაცი ხარ რა. განათლებული, ჟურნალისტი, ჩემო კარგო და საყვარელო. იქნება აუხსნა ამას როგორმე, რომ აი იმ უნიჭო სერიალების ყურებას პარლამენტის ყურება ჯობია. კაცო, უყურებ პარლამენტს. გინდა თუ არა სერიალი, აღარ შემიძლია კაცო ამის ისტერიკების მოსმენა რა. ადამიანი არა ხარ, კაცო, მომისმენდი რა გითხრა ნიკა. აი ხო ხედავ როგორი დროა რა. არ შემნები იწყებ კაცო. მართალია ეს პარლამენტი ჯერჯერობით არაფერში არ გვარგია, მაგრამ ერთ ჩვენიერ დღეს ხო შეიძლება რაღაცა მოხდეს ადამიანო კაცო. ხო უნდა ვიცოდეთ არა? ხო უნდა გავერკვეთ ბოლოს და ბოლოს რა და როგორ იქნება კაცო. ნიკა, გენაცვალე. საუკუნეა კინოში და თეატრში არ ავყოფილვარ. ეს კიდე ტელესერიალებს არ მაყურებიებს. ერთი ტელესერიალი გადამრჩა. თანაც რა ადგილას გაწყდა, იცი? ალეხანდრომ მიუსწრო მარიანას ვიღაც კაცს. ოხ, ოხ, ვახ, ხედა. მთელი დღე ამისია, თუდენი არის? მოამბეო, მერე კურიერიო, მერე ესაო, ისაო და მეც ხო ადამიანი ვარ, ნიკა გენაცვალე, მეც ხო მაქვს უფლება რომ რაღაცა ვნახო ამ ქვეყანაზე, არა? იშველე რამე რა. აუხსენი ამას, რომ ჩვენ პოლიტიზირებული ერი ვართ და გვაინტერესებს ცხოვრების ესე დეტალები, კაცო, რატომ მინდა ეს ვიღაც მარიან და სხვას ის კრაოტში. მინდათ კაი რამეს გეტყვით. რაო? შეგიძლიათ ერთ ადგილას წამოყვეთ. აცა, ეს ნიკა, ეს ძმაკაც, ეს როგორ ეხლა ორივე თუ ერთი მე თუ ეგ როგორ? მე წამოყვები ნიკა. კაცო, შენ ვინ გეკითხება? შენ ვინ გეკითხება? მიდი დაუთავე. ნიკო, გენაცვალე, ორივე უნდა წამოვიდეთ? ორივე. აცა, სად მივდივართ, ნიკუშა? შორს მივდივართ? რა შევდი ქალო? წამოხვალთ და გაიგებთ. ეხლა წამოვიდეთ უკვე? ხო. მართლა? ხო, კარგი. ჩემი მაიკო სად არის? ერთი წუთი, ნიკუშ. ერთი წუთი. შენ მე ჩაცმას ნუ მასწრებ, ხო? რამდენჯერ უნდა გითხრა? მოიცა ნიკო ეხლა. წავედით? იცოდი. შარვალი ეს იყოს თუ სხვა, ნიკუშ? იყოს, წავედით. წავედით. კარგი, აჰა. დავაი. ჯერ შენ გადი. აჰა, გენაცვალე რა. სტოპ.